Irakli Gharibashvili gascems mtavar kitqvas pasughs aghamshtobis abadnel. Aghamshtobis. Tkveni tserili gamokveqnda ori dghis tsin sotsialur kselshi Mikhail Saakashvilsa da tsarsulshi dabrunebaze. Risi tkma gindoda tam tserilit. Ratom gadatsqitat saertot aiset shinasis tserilis gamokveqnis. Tavar mesajii rați cu ce mi-ați scoat am țelul și are zis rom bolo ramdenimi cu riscam lupă și ce mi-ați spus ramdenimi sahar este cu telearhipze im uceulut srubral de bebs romilic sahar este cu lupă a scoat helis plebis gundis țarul madgini lebiscan nu dinariu spatul mi-ați nimeni și ulici neamtec. Kerzot, mati braldeba, mtaur braldeba, is absurdul braldeba, rom titkos bizi neevanishvili da kartuli osnebaris, izdala romesat sursa kartulu da abrumos arsulshi. Amaze ubraud gamishta piradat me protesti da minuta gamo mekhata. Tavar mesidji am shinarsi am zerelis aris is rom, realura chuen tu gava analizebt. Mikhail Saakashvilis da zogad natsional muzraobis. Kmedebebs, bolo 8 tsis ganmlobashi. Miukhtevit rom, sakartuloshi tavari shemopherkhebeli zala. Aris Mikhail Saakashvili, de naționalul Muzraoba. Și eu vreau să știm dric, sorod Mikhail Saakashvili, aris gamțelebeli, s-a cartul în grevisa, s-a cartul s-a cartul în grevisa, da, realul că vernis canumitarebis, și eu vreau să știm zala. Este aris zita de ideea, de mesajim telem zerelis. Cerul și tcoi n-am bubtro, Mikhail Saakashvili, tau i sarcev nu campania și metokiți în armdec, იყენებს იგივე მეთოდს, რომელიც ბილ კლინტონმა 1996 წელს გამოიყენა მაშინდელი მეტოქის ბობ დოუელის წინააღმდეგ, რომელიც იყო თითქოს პროგრესის წინააღმდეგი. Ამ შემთხვევაში სააკაშვილის კამპანია რამდენად შედეგიანია, რადგან კლინტონის კამპანია აღმოჩნდა მაშინ შედეგიანი და ის გახდა პრეზიდენტი. Ეს მაგალითი უბრალოდ მაგალითთვის მოვიყვანე და ეს რა თქმა უნდა შეიძლება იქ სულ სხვა რეალობა იყო და მე არ მიგულისხმია რომ ალბათ სულ სხვა რეალობა იყო. სულ სხვა რეალობა იყო. მე სწორედ ამიტომ გავუსვი ხაზი ჩემს წერილში იმას რომ დღეს საქართველოს სხვა რეალობა, სხვა მოცემულობა გვაქვს. მიხეილ სააკაშვილს ყავს დაუმარცხებელი მეთოდი და მას სხვა გამოსავალი პრაქტიკულად არ გააჩნია. მან უნდა გამოიყენოს ყველა მეთოდი. იქნება ეს ბინძური მეთოდი, იქნება ეს შავი პიარი თუ სხვა ნებისმიერი მეთოდი, რომ გააჩეროს ბიზნეს ევანიშვილი და ქართული ოცნება. თუმცა ეს არის შეუძლებელი, ისეთივე შეუძლებელი, როგორც მაგალითად ხარ ახლა ხუმრობით რო თქვათ, შემოდგომის დადგომა. რაც მე წერილში მაქვს აღნიშნული. Ასე რომ ეს კლინტონის მაგალითი უბრალოდ მაგალითვის მოვიყვანე რომ ალბათ სააკაშვილმა აიღო სწორედ კლინტონისგან და ეგონა რომ ისინი პრინციპში ყველა ასე ვთქვათ ხერხს ყველა ღონეს მიმართავენ რომ ეს პროცესი შეაჩერო. ბატონო ირაკლი, ის რომ თქვენ პირადად გაგიჩნდათ სურვილი აი ესეთი წერილი დაგეწერათ, ამის მიზეზი ხომ არ არის ის რომ ფიქრობთ რომ კოალიცია არ სცემს სათანადო პასუხს ბრალდებებს კოალიციის ლიდერის მიმართ? ეს ხომ არ იყო ერთ-ერთი მიზეზი? Შეიძლება კი და შეიძლება არა, მაგრამ მე როგორც კოალიციის კი თუ არა უფრო შეიძლება კი ვიქნები გულწრფელი. Ყოველთვის მე მქონდა სურვილი რომ გამეცა პასუხი, ალბათ რომ ყოფილიყო სათანადო ჯერ უნდა გაცემული პასუხი ამ ბრალდებებზე. Შეიძლება პრინციპში არ ზღირდეს ამ ბრალდებებზე, ამ უსაფუძლო აბსურდულ ბრალდებებზე ყურადღების გამახვილება და რეაგირების მოხდენა, მაგრამ მე როგორც მოქალაქეს უბრალოდ გამიშთა პროტესტი და როგორც ამ კოალიციის წევრს, იმიტომ რომ მე ვიცი უბრალოდ ვინ არის ბიზნეს ევანიშვილი და რა მიზნები ამოძრავებს მას, რა მიზნები ამოძრავებს ქართულ ოცნებას ზოგადად. როდესაც საუბარი არის წარსულში დაბრუნებაზე და იმ ბრალდებებზე, რომ თითქოს ბატონ ბიზნეს სურს კორუფციის კორუმპირებული სისტემის აღდგენა, თითქოს კრიმინალების გარეთ გამოშვება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არ შეიძლება უბრალოდ ამას ასე ვთქვათ, დუმილით შეხედოთ. თუმცა რა თქმა უნდა, ღიმილს იწვევს ჩემში პირადად და ყველა ნორმალურ ადამიანში, მაგრამ მოსახლეობას, რომელსაც ინფორმაცია აქვს შეზღუდული, მოიხსენებათ, რომ ინფორმაციის გავრცელება არის ძალიან შეზღუდული საქართველოს რეგიონებში. სწორედ ამიტომ ჩვენ ყველა მეთოდით, ყველა ხერხით უნდა ვესადოთ, რომ სწორი ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას. რაც შეეხება თუ კორუფციას და აი ბრალდებებს, რომ თითქოს ბატონ ბიზნეს ევანიშვილს სურს კორუმპირებული სისტემის აღდგენა საქართველოში, ეს არის სასაცილო, რა თქმა უნდა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე მინდა შევახსენო პირადად მიხეილ სააკაშვილს და მის გუნდს. მისი გუნდის წარმომადგენლები, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში იდეოლოგები ყოველდღე თითქმის პერმანენტურ რეჟიმში, ასე ვთქვათ, იმეორებენ, რომ ბიზნეს ევანიშვილის სურს კორუფციის, ასე ვთქვათ, დაბრუნება საქართველოში. მე მინდა შევახსენო მათ. სწორედ ბიზნეს ევანიშვილი იყო ის პიროვნება, რომელმაც 2004 წლიდან რამდენიმე წლის განმავლობაში შექმნა სპეციალური ფონდი, საიდანაც ხელფასებს უხდიდა სახელმწიფო მოხელეებს, მინისტრებს, მინისტრის მოადგილეებს და ყველა საჯარო სტრუქტურებში დასახმებულ მოქალაქეებს.
Soret Bidzina Ivanishvili uispironeba, romelmac daapinasa srulat policiis reforma. Ese ko sapatrulo policia. Bidzina Ivanishvili qosis adamiani, romelmac daapinasa jaris reforma. Romelmac daapinasa mshenebloba qazarmebis, samkhedro bazebis, saubari iqo jariskatsebis aghchuruaze, infrastrukturis ganvitarebaze, mat egiberebaze. Bidzina Ivanishvili qosis adami, romelmac Mikhail Saakashvilis da mistavroba shestavaze 1 miliardi dollari sopris meonobis ganvitarebis. Romelzets? Da es uare miyo, ibatono. Da amis ponze რა თქმა უნდა, თავარი და თავარი უნდა აღნიშნოს ის რომ მის ასე იდეა რა იყო რომ იდეა ასე მის იდეა მომდინარეობდა ბატონ მიძინა ივანიშვილისგან რომ მოგესმინათ ვარდების რევოლუციის შემდეგ მასში პრაქტიკულად დაანგრეული იყო ყველაფერი ხელისუფლება ანუ არასებუდა არ სისტემა ჩამოშლილი იყო სახელმწიფო სისტემა ჩამოშლილი იყო და მინისტრებს ჰქონდა დაახლოებით 100 დოლარი იდეა გაუშვა ბატონ მიძინას რომ იმისათვის რომ ეს კორუფციაში არ ჩაფლულიყვნენ ახალი მთავრობის წარმომადგენლები მას გაუშვა იდეა რომ მაღალი ხელფასები დაენიშნა. როგორ შეიძლება უბრალოდ ნორმალურ ადამიანს, ეხა უბრალოდ საზოგადოებას რომ მიმართოთ ხო და მათ განულმართოთ ეს ჩვენი ვალდებულება. როგორ შეიძლება ნორმალურ ადამიანს გაუშვეს დაებადოს კითხვა რომ ამ ადამიანს სურს კორუფციის კორუმპირებული სისტემის აღდგენა საქართველოში. ადამიანს რომელმაც შესთავაზა ასე მე მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო რაც არა ერთხელ მითხო ჩემს ინტერვიუებში. Upaso jandatsva. Ეს იყო upaso ახალი რესპუბლიკის სამთავროს შენებობა. კი, ასევე თითოეულ რეგიონში უფასო სამთავროს შენებობა. ეს იყო 400 სკოლა, რომლის განხორციელებასაც მიხეილ სააკაშვილი იბრალებდა. თუმცა დღეს უკვე პრაქტიკულად შეუძლებელი, იმიტომ რომ მანამდე მოგეხსენებათ რომ ბაზმი მიძინა ივანიშვილი ყოველთვის ერიდებოდა აქტიურ საქმეების აფიშირებას. და ხელისუფლება და კონკრეტულად სააკაშვილი ცდილობდა ყველა ის პროექტი პროგრესული რომელიც ბიზნეს ევროშის მიერ იყო განხორციელებული საქართველოში მიეწერა დაებრალებინა თვითონ. იქნება ეს ეკლესია მონასტრების შენებლობა დაახლოებით 515 ეკლესია მონასტრის შენებლობა. ეს ყველაფერი ჯამში იქნება ეს უნივერსიტეტის შენებლობა. ადამიანს რომელსაც გაუშვა იდეა რომ ააშენო სახელმწიფოში საქართველოში უტრა თანამედროვე საუნივერსიტეტო ქალაქი კამპუსი. და რომელიც იდეის განხორციელებაში ხელისუფლება ხელს უშლიდა. როგორ შეიძლება ადამიანს უწოდო წარსულის, ასე ვთქვათ, მუსიკური თუ სხვა სიტყვის ხმარობით, ხო? ქვეყნის პირველი პირი. ბადნერეგლი, ერთი არის, ვთქვათ, პირდაპირი პასუხი, პირდაპირ ბრალდებაზე, ხელისუფლების მხრიდან ბრალდებაზე, მაგრამ მეორეა, ვთქვათ, ერთ საარჩევნო კამპანიას, ანტი კამპანიას, უბრალოდ დაუპირისპირო შენ მხრიდან სულიად სხვა რამ, ანუ სხვა სახის კამპანია. რას უპირისპირებს დღეს თქვენი აზრით ქართული ოცნება სახელისუფლებო ესეთ ანტიპიარს? მოგახსენებ. მე არ გულისხმობ ისევ გავიმეორე პირდაპირ პასუხს დავუშვათ კონკრეტულ ბრალდებებზე. კი ბატონო, მოგახსენებ. თავარი ასე ვთქვათ, რაც უნდა აღნიშნოთ და კარგად რომ გავცეთ თქვენს კითხვას პასუხი არის ის რომ ჩვენ რა თქმა უნდა არ ვიმეორებთ და არ მოქმედებთ იმავე მეთოდებით, რა მეთოდებითაც მოქმედებს ხელისუფლება დღევანდელი. ეს არ არის ჩვენი სტილი. ბატონო, ბიზნესი იმაში არასოდეს არ იბრძოდა, არასოდეს არ მუშაობდა, არასოდეს არ მოღვაწეობდა მსგავსი ანალოგიური მეთოდებით. ჩვენი პასუხი მათ ამ ბრალდებებზე არის ჩვენი გაკეთებული საქმე. კერძოდ ბატონ მიძინა ივანიშვილის მიერ გაკეთებული საქმე. თუმცა საარჩევნო კამპანიას გულისხმობთ? ანუ კამპანიას. კამპანიას, რომელიც არჩევნების წინ მიმდინარეობს, პოლიტიკურ ბრძოლას. გასაგებია. და არა მხოლოდ იმ საქმეებს, რაც არის ნაკეთები კონკრეტული პიროვნების მიმართ. ამ შემთხვევაში მე კოალიციაზე ვსაუბრობ. კი ბატონო, როგორც აღნიშნე, ესე იგი, ეს ბრალდი იმდენად სასაცილოა, იმდენად აბსურდულია. ჩვენ ამაზე დროს არ დავკარგავთ. ეს უბრალოდ მე გამეშთა სურვილი და შეიძლება ნებისმიერ სხვა მოქალაქეს გაუშვა სურვილი, რომ უპასუხოს ამ ბრალდებებს. რა შეიძლება თვითონ კამპანიას? მე მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ ბიზნესი ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლის დღისთანავე ხელისუფლებას არ შეუჩერებია უამრავი სირთულების და ბარიერების გამოძებნა იმისათვის რომ შეეჩერებინათ ეს ადამიანი. დავიწყოთ იქიდან რომ მაგალითად პასპორტის ჩამორთმევა იყო შენ ბანკის დაჯარიმება და 200 მილიონის აქტივის წაღება ბანკიდან იმისათვის რომ სამი თვით მიიღეს შეცვალის კანონმდებლობა. ეს არის აბსურდული და ამის პრეცედენტი არცეც ანალოგი არცეც სახელმწიფოში არ მოიძებნება. ამის შემდეგ ბატონ მიძინა ივანიშვილის დაჯარიმება 80 მილიონი, ახლა 20 მილიონი, ჯამში 100 მილიონი, 300 მილიონი ლარის დაჯარიმება. ამას გარდა პარტიების დაყადაღება, დაჯარიმება მათი მრავალ მილიონით. ამას გარდა ინკასო დაგონდა ადეს კოალიციას, კოალიციის ანგარიშს.
რაც მოიხსნა მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა კაცრი რედიკული შეფასებები გააკეთა მიხეილ სააკაშვილს და მისი ხელისუფლების მიმართ, კერძოდ მან ლენინიზმის კი ახსენა, თუმცა ეს ლენინიზმი ხელისუფლებმა ესე განმარტა თქოს მან ეს თქვა ჩვენი მისამართით. Და მრავალი სხვა ბარიერი. მიუხედავად ამისა, კოალიცია ეს ყველა ეს ბარიერი მხოლოდ და მხოლოდ აძლიერებდა ბატონ ბიძინას და საბოლოო ჯამში ქართულ უაზრად ქართულ ოცნებას. Და ჩვენ დასახულ მიზნამდე აუცილებლად მივალთ. Ეს მეცნიერ შეესაბამის დროებითი, ეს სულ რაღაც ერთი თვე დარჩა. Მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აბსოლუტურად ბლოკირებული ვართ, შემიძლია გითხრათ, ჩვენ არჩევნებს მაინც მოვიგებთ. მნიშვნელობა აქვს ფულით, უფულოდ. Აუცილებლად მოვიგებთ. არც იმას აქვს მნიშვნელობა, ბატონ ბიძინას ექნება თუ არა ქართული პასპორტი. Არც იმას აქვს მნიშვნელობა, გვექნება ჩვენ 7 ნომერი თუ 41. ჩვენ აუცილებლად მოვიგებთ არჩევნებს. აქციები არის მთავარი ფორმა, რა ფორმითაც წარმართავს ქართული ოცნება თავის საარჩევნო კამპანიას. რამდენად ოპტიმალურად მიგაჩნიათ სწორედ ასეთი რეგიონული აქციებით კამპანიის წარმართვა? გეტყვით. ჩემი შეფასებები რა და საერთოდ კოალიციის შეფასებით ეს არის საუკეთესო გამოსავალი ეს იყო. მოგესწრებათ რომ ისედაც შეზღუდული ინფორმაციის პირობებში, მაშინ როდესაც ჩვენ ვერ მიგვაქვს ჩვენი სათქმელი თითოეულ მოქალაქემდე, ვინაიდან შეზღუდულია და ინფორმაციის გადაცემა მიწოდება. ამიტომ ეს იდეა, მთავარი მესიჯი ამ აქციების გამართვის არის ის, რომ ხალხამდე, ასე ვთქვათ, მოქალაქემდე ვერ მიდის ბიძინა ივანიშვილის სიტყვა, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი მიდის თითოეულ მოქალაქემდე. ამიტომ ჩადის თვითონ პირადად, ამიტომ მოგზაურობს, ამიტომ ატარებს ფართომასშტაბიან თუ მცირე მასშტაბიან აქციებს. რომ თავად, ასე ვთქვათ, გააცნოს საკუთარი ხედვები ქვეყნის მოწყობაზე, ქვეყნის განვითარებაზე. ამიტომ ეს არის ერთადერთი საუკეთესო გამოსავალი და რასთავარი ყველაზე მიმანიშნება, ეს ყველაზე აღსანიშნავი ის არის, რომ უპრეცედენტოდ მშვიდობიანი, კულტურული, ცივილიზებული, ნამდვილად ევროპული აქციები იმართება. ეს არის ნამდვილად აღსანიშნავი. თუ შეადარებთ ამ ნაციონალური პარტიის დაგეგმილ აქციებს, ბოლოს მოგესწრებათ, რომ მიხეილ სააკაშვილი დადის რეგიონებში, თუმცა მას ადგილობრივი მოსახლეობა არ ხვდება, არამედ მათ დაყავთ სხვა რეგიონებიდან ჩამოყვანილი საქართველოს მოქალაქე. ისინი ჩვენ ძმები არიან, ჩვენ დები არიან, უბრალოდ იზოლებით არიან გადაადგილებული პრეზიდენტთან ერთად. როგორ ფიქრობთ, აი ესეთი საარჩევნო კამპანიის შედეგად, როგორსაც ეწევა ქართული ოცნება და ასეთი აქციების შედეგად, მოგემატათ თუ არა მომხრეები, მაგალითად გულსმობ იმ ადამიანებს, ვისაც ჩუაშისტები უწოდა ბიძინა ივანიშვილმა თავის დროზე, გულისმობ იმ ადამიანებს და ვინც არის ხელისუფლების მომხრე, მე გულისმობ ოღონდ გულწრფელ მომხრეებს და არა დაშინებულ მოქალაქეებს, როგორ ფიქრობთ, ამ ადამიანების გული მოიგო კოალიციამ და მის მალიდერმა? კი ბატონო, გეტყვით. ვისაც ერთხელ მაინც მოსმენელი აქვს ბატონ ბიძინა ივანიშვილის იდეები, მოსაზრებები ქვეყნის განვითარებაზე, ვისაც ერთხელ მაინც მოსმენია იმ საქმეებს ჩამოთვლილი, რაც ბატონ ბიძინა ივანიშვილმა განახორციელა, გააკეთა საკუთარი ხალხისთვის, საკუთარი ქვეყნისთვის, მე არ მიგულება ადამიანი, რომ გული არ მოუბრუნდეს და არ გახდეს ქართული ოცნების გულწრფელი და აქტიური მხარდამჭერი. ამას ჩვენ დღითი დღე, ქართული ოცნება დღითი დღე იზრდება. ბატონ ბიძინას თვეების წინ ათქვა მიქონდა, რომ არჩევნებამდე საქართველოს მოსახლეობას ერთ მუშტად შეკრავდა. ეს პრაქტიკულად განხორციელებულია, ჩვენ ერთი თუ კიდევ დაგვრჩა. განწყობა არის საერთო მთელ საქართველოში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის კიდევ, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილის შემოსვლით, სწორედ მან, ბატონ ბიძინამ, რეალურად ნიღაბი ჩამოხსნა მიხეილ სააკაშვილს და მის გუნდს, ხელისუფლებას. და რეალურად ხალხს გააგებინა, რომ ეს არ არის ხალხზე ორიენტირებული, ხალხზე მზრუნავი, მზრუნველი ხელისუფლება. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ფასადურ ყალბ პოლიტიკაზე დაფუძნებული, ყალბ იდეოლოგიაზე დაფუძნებული ხელისუფლება. ეხლა ჩვენ საუბრობთ ძირთად დადებით მხარეებზე. თუ შეგიძლიათ ისაუბროთ ასევე კოალიციის შეცნობაზე, რადგან შეცნობისგან არავინ არ არის დაზღვეული და პრინციპში სადაც ქმედება, იქ როგორც წესი არის შეცნობაც. თუ შეგიძლიათ თქვათ რაიმე შეცნობების შესახებ, თქვენ რა არ მოგწონს პირადად? შეცნობის რა თქმა უნდა გეთანხმებით, რომ არავინ არ არის, არავინ არ ვართ დაზღვეული და შეცნობები ყველას მოსდის. თუმცა თავი ის არის, რომ ბატონ ბიძინა ივანიშვილის შემოსვლისთანავე ჩვენ თუ თვას გადავავლეთ ქრონოლოგიურად, ხომ, ესე იგი მის ნაბიჯებს არც ერთი შეცდომა, პრინციპული ისეთი შეცდომა, რომ ის გამოსწორებას არ შეიძლებოდა, მას არ დაუშვია. ასევე არ დაუშვა შეცდომა ქართულ ოცნებას. რა თქმა უნდა,
ადამიანს საერთოდ სრულყოფილების გენ უნდა მისრაფოდეს და მეც მათ შორის მიმაჩნია რომ ბევრი რამ შეიძლება უკვე საწყופיლიყო. თუმცა კიდევ ვიმეორებ იმ პირობებში რა პირობებში ჩვენ ხელისუფლებამ იმ არა კონკურენტუნ არიან იმ არა თანაბარ ბრძოლაში რა ბრძოლაში ჩვენ მოგვაქცია ხელისუფლებამ ჩვენ პრაქტიკულად შეუძლებელი შეუძლებთ უკვე ბატონმა ბიძინამ შეძლო შეუძლებელი ხალხთან ერთად და კოალიციასთან ერთად არის გარკვეული თემები რომელთან დაკავშირებით ძალიან კაფე ოპოზიციას გამოხატავს ბიძინა ივანიშვილი მაგალითად ეს არის ფსევდო ოპოზიცია ანუ რამდენიმე პარტია რომელსაც მიჩნევს ის რომ არიან პირდაპირ ხელისუფლებასთან დაკავშირებული ასევე არის აგვისტოს ომთან დაკავშირებული დეტალები რასაც ხშირად ხელისუფლება ასევე ცდილობს რომ ანტიპიარისტვის გამოიყენოს და რაზეც სხვა შეერთ დღესაც რაჭაშიც ისაუბრა კოალიციის ლიდერმა თქვენი შეფასებით ამ კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით რამდენად სოლიდარულები არიან ბიძინა ივანიშვილთან კოალიციის დანარჩენი ლიდერები არიან თუ არა ისინი არის თუ არა მათი გამოხატვა მათი პოზიცია ისეთივე მკაფიო როგორც კოალიციის ლიდერის მე მინდა დაგარწმუნოთ რომ კოალიციას შემოვალი ყველა პარტიის ლიდერი სრულად იზიარებს ბატონ ბიძინა ივანიშვილის მიერ გაჟღერებულ შეფასებებს თუნდაც აგვისტოს ომთან დაკავშირებით მას არაფერი ისეთი არ უთქვამს მან თქვა სიმართლე და სიმართლე ასე ვთქვათ სიმართლე არ უნდა და რომ მოესმინა ხელისუფლებას და მათი ასე ვთქვათ ამოცანა იყო რომ ეს სიმართლე არ მიგვეწოდებინა მოქალაქეობამ საქართველოს მოსახლეობამდე და რა არის ეს სიმართლე მან თქვა ის რა რეალობას არსებობს და არსებობდა ბოლო რამდენიმე საუკუნის საერთოდ ისტორიულად რამდენიმე საუკუნის განმავლობაში მან თქვა ის რომ რუსეთს მიზანია კავკასიაში საბოლოო დაფუძდეს მან თქვა ის რომ რუსეთმა საქართველოს დაპყრობა თუ გნებავთ ანექსია თუ ოკუპაცია არ გადაწყვეტა გუშინ არამედ ეს მანამდე ქონდა გადაწყვეტილი ამაში ალბათ ყველანი ერთ აზრზე ვართ და ჩვენ ვაღიარებთ რა თქმა უნდა რუსეთი არის ოკუპანტი და ის რომ ტერიტორიის 20% არის ოკუპირებული რუსეთის სახელმწიფოს მიერ ამაზე ასე ვთქვათ გამათი და დიდი მშელობა არ გამართულა რა თქმა უნდა მაგრამ მან თქვა ის რომ საბაბი აგვისტოს ომის დაწყებისთვის მიეცა სწორედ სააკაშვილის ხელისუფლების მიერ. კიდევ ერთ თემას მინდა ჩვენი საუბრის ბოლოს შევეხო, ეს არის კოალიციის საარჩევნო სია. ძალიან ბევრი სხვადასხვა ვერსია გავრცელდა ამ სიასთან დაკავშირებით. როდის გახდება საბოლოოდ უკვე ოფიციალური ვერსია ცნობილი? და თქვენ თუ იქნებით ამ სიაში, რადგან მაჟორიტარობის კანდიდატობა დათმეთ დედოფლის წარში. სიაში ვიქნები? სიები ცნობილი გახდება სულ რამდენიმე დღეში, ასე რომ საქართველოს მოსახლეობა ძალიან მალე იხილავს ქართული ოსნების სიას. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. ირაკლი ღარიბაშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას, მე ხვალამდე გემშვიდობები და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.